და ახლა გორის მუნიციპალიტეტის გამგეობაში გაკეთებული განცხადება გამგებლის მოადგილემ ქალაქის საბავშვო ბაღებში სოფლებში რეგისტრირებული ბავშვების თემასთან დაკავშირებით საგანგებო განცხადება გააკეთა გიორგი წვერავას თქმით. თუხა საკრებულო ირაკლი ოქრუაშვილის ინიციატივას მხარს დაუჭერს და პროექტი დამტკიცდება, გამგეობა სოფელში რეგისტრირებულ ბავშვებს სკოლამდელი აღზრდის გარეშე არ დატოვებს და შესაბამის ზომებს მიიღებს. წვერავამ ასევე აღნიშნა, რომ ინიციატივის ორგანიზატორებს არ გაუთვალისწინებიათ ის ფაქტი, რომ მუნიციპალიტეტის გამგეობას ჰქონდა თუ არა აღნიშნული პრობლემის გასამკლავებლად საჭირო რესურსები.